Ну დავიწყოთ იმით, რომ ეს არის ტელეფონი, რომელსაც 2 წელი არ მოშორებ ვივარ. Და აი ამით იყო ონლაინ სწავლებაც, დავალებების გაგზავნაც, აქვე მუშაობდი. Და 2 წლის წინ, როდესაც დაიწყო პანდემია და როდესაც გამოაცხადეს, რომ იქნებოდა სკოლა ონლაინ, გამიკვირდა, იმიტომ რომ შეხება არ მქონია კომპიუტერთან ასეთი ხშირი. Ვერ შემეძლო იმის დაჯერება, რომ ინტერნეტით შეიძლება ისეთი რთული პროგრამის შესწავლა, რომელიც მე-9 კლასში, ანუ მაშინ მე-8-დან მე-9 კლასში გადავდიოდი და თან ისედაც ნერვიულობდი ამ რთული პროგრამის გამო და ეხა ინტერნეტით ვიცოდი, რომ აუცილებლად გაკვეთილების რაოდენობა და დრო შემცირდებოდა, იმიტომ რომ მასწავლებლებს დრო არ ექნებოდათ იმდენი, თან ეხა თიმში ძალიან ბევრი საქმე როქონათ, ვიცოდი, რომ აუცილებლად შემცირდებოდა რაოდენობა და პროგრამასაც აუცილებლად ჩამორჩებოდით და ძალიან ნერვიულობდი. ვერ აღვიქვამდი ჯერ თავდაპირველად, რომ ეს იყო რაღაც გაკვეთილი, რომ სკოლაში არ დავდიოდი. გაკვეთილი არ იყო რაღაც. ყველა გაკვეთილის სრულფასოვნად ჩატარება ვერ ხერხდებოდა. მაგალითად, რომ ავიღოთ ერთი საგანი, რომელიც კვირა შეტარდება 4-ჯერ, ზოგჯერ 5-ჯერაც და 45 წუთიანი გაკვეთილია. და ონლაინ რეჟიმის დროს ტარდება კვირაში ერთხელ 9:30 საათით. ერთი კვირა, ორი კვირა ვერ ვაანალიზებდი იმას, რომ ეს ჩვენ სწავლობთ ონლაინ. დასაწყისში იყო ძალიან დიდი ხარვეზები, ინტერნეტთან წტომა ხანდახან წდებოდა, იმიტომ რომ გადატვირთული იყო უკვე საიტები, დავალებების გაგზავნა იყო რთული, ხან მასწავლებელთან არ მიდიოდა ეს დავალება, ან მასწავლებელი ვერ აგზავნიდა ამ დავალებას. მეატრება კომუნიკაცია, ურთიერთობა მასწავლებელთან ერთად. ანუ ეხაც საუბრობთ რაღაც, მაგრამ იქ დასვენებებზე, რომ ერთმანეთს ვესაუბრებით და ვუზიარებთ ემოციებს, როგორი გაკვეთილი იყო, რა ვისწავლეთ და ეს ყველაფერს და ეხა სამი გაკვეთილი მთავრდება და მე მთელი დღე ვერ ვურთიერთობ ერთმანეთთან. დიდი მასალის ათვისება მოკლე დროში უნდა მოგვეხერხებინა, რაც რთული იყო და მასალა მაინც ვერ დავამთავრეთ და ვერ ავითვისეთ ისე როგორც საჭირო იყო. შედეგი ის ვერ იქნება, რაც უნდა იყოს რეალურად. ძალიან დამაკლდა ჩას მეგობრებთანაც ცოცხალი ურთიერთობამ. აი, როდესაც დილას მივდიოდი სკოლაში, იმხდებოდა გავსებული კლასი, 35 მოსწავლე, ერთმანეთთან კონტაქტი ჰქონდა, ვხედავდით ერთმანეთს, ვუყვებოდით ისტორიებს, სწავლის გარდა, სწავლაც უფრო ადვილი იყო მაშინ. აი, როდესაც მასწავლებელს ხედავ, მასწავლებელი შენთან მოდის და გიხსნის რაღაცას, რომ ვერ მიხვდი. ძალიან ბევრი მიზნები, ოცნებები და მქონდა დასახული. პანდემიამ ხაზი გადაუსვა. დილას ადრე ადგომა შეჩეული ვიყავი. ძალიან მიყვარდა სკოლაში წასვლის პერიოდი. ჩქარ რომ ემზადებოდი, ასე ვქო, მის ნახევრისკენ მზად ვიყავი. ცხადე რომ სკოლა იწყებოდა. და სულ ადრე მივდიოდი, სულ პირველი მივდიოდი კლასში ან მეორე. სულ ეგრე ვიყავი, ერთი სული მქონდა, როდის მოვიდოდნენ ბავშვები და ოდის დაიწყებოდა გაკვეთილები. ერთი წელი იყო გასული, რომ ჩემი კლასელები ნანახი არ მყავდა და რომ იმედი ძალიან შეცვლილები იყვნენ, გაზრდილები ხასიათითაც, ფიზიკურად და შეცვლილები იყვნენ. მთელი დღეები სახლში ვზივარ, არსად არ გავდივარ, უბრალოდ რო ქალაქში გავიდე სკოლაში მეგობრებთან, დასვენებებზე ხო მეგობრებთან ურთიერთობ, მარტო გაკვეთილზე ხო არ ვზივართ იქ და აქ მხოლოდ რობოტივით ზიხარ და ვერანაირ ურთიერთობას ვერ ახერხებ. ყველაზე მეტად ეს მინატრება, რომ ურთიერთობები გვაკლია.